დაახლოებით 300,000 წლიანი ადამიანის ისტორიის გადახედვისას ნათელი ხდება, რომ სიკვდილი უთვალავი ფორმით არსებობდა. გაცილებით მეტით, ვიდრე ვინმეს ოდესმე ჩამოთვლა შეეძლება. ამ დასასრულთა დიდი ნაწილი ნელი, თქივნეული და წარმოუდგენლად სასტიკი იყო. ზოგჯერ კი ერთმანეთზე ბევრად უარესი. ტექნოლოგიისა და პროგრესის წყალობით ასეთი სასტიკი შედეგები დღეს გაცილებით იშვიათია. უძველესი დედამიწა დაუნდობელი ადგილი იყო და ის, რაც ჩვენს წინაპრებს უწევდათ გადაეტანათ, უმეტესად მხოლოდ ვარაუდის საგანია. თუმცა იშვიათ შემთხვევებში არქეოლოგია გვაძლევს შესაძლებლობას პირდაპირ შევხედოთ იმ წარსულს. გვიჩვენებს კატასტროფულ დაზიანებებს, რომლებიც უძველეს ადამიანებს ჰქონდათ მიღებული და ზოგ შემთხვევაში სრულიად სასწაულებრივად გადარჩენილან კიდეც. ეს პირველი შემთხვევა დღემდე რჩება სიკვდილის შესაძლო მიზეზად. ისტორიაში ყველაზე ადრეული დადასტურებული ზვიგენის თავდასხმამი. მსხვერპლი იყო 3400 წლის წინ მცხოვრები იაპონელი, რომელიც ცნობილია სახელით ცუკუმო 24. ის 2021 წელს იქნა აღმოჩენილი სეტოს შიდა ზღვის მახლობლად. მისი ჩონჩხი დაფარული იყო მჭრილობებით კლავებზე, გუმკერძზე, მუცლის არეში და ხელებზე. თავდაპირველად ამ ჭრილობებმა მკვლევრები გააოცა. ისინი იმდენად ღრმა იყო, რომ ძვალზეც კი ტოვებდა კვალს და მათი რაოდენობა 790-ს აჭარბებდა, რაც ლითონის იარაღით მიყენებულ დაზიანებებს ჰგავდა. თუმცა ცუკუმო 24 ჯომონის კულტურას ეკუთვნოდა, რომელთაც ლითონის იარაღი არ გააჩნდათ. განმეორებით მკვლევამ აჩვენა, რომ ჭრილობები ვის ფორმის იყო, ზუსტად ისეთი, როგორიც თანამედროვე ზვიგენის თავდასხმების დროს გვხდება. სანაპირო მდებარეობასთან ერთად მკვლევრები მივიდნენ აზრამდე, რომ იგი დიდი ვეფხვისებრი ზვიგენის ან დიდი თეთრი ზვიგენის მიერ იქნა მოგლური. დაზიანებები კატასტროფული იყო. დამსხვრეული ნეკნები, გუმკერდისა და მუცლის არეების გახეთქვა და სხეულის რამდენიმე ნაწილის მოკვეთა, მათ შორის ორივე ფეხისა და მარცხენა ხელის. დაკარგული კიდურები მიუთითებს, რომ თავდასხმის საწყის ეტაპზე ის ცოცხალი იყო და თავს იცავდა. ამან გამორიცხა გვამის შემდგომი დამუშავება მტაცებლების მიერ და მიანიშნა მოულოდნელ თავდასხმაზე, რომელიც სავარაუდოდ მარცხენა ფეხიდან დაიწყო. სწორედ იქ აღმოჩნდა ყველაზე ღრმა ნაკბენები. დაკრძალვის კონტექსტმა საბოლოო მინიშნებები მოგვცა. იგი აღმოჩენილი იყო ტრადიციულ სამარხში და არა წყალში ჩაძირული. ასევე არ აღენიშნებოდა წყალში ხანგრძლივი ყოფნის ნიშნები, რაც იმაზე მიუთითებს, რომ მისი სხეული სხვებმა სწრაფად ამოიყვანეს. ვინაიდან ჯომონის ხალხი გამოცდილი მეთევზეები იყვნენ, მკვლევრები ვარაუდობენ, რომ ჯგუფი თევზაობდა, როდესაც ცუკუმო 24 წყალში შევიდა. შესაძლოა შუბით თევზაობის მიზნით და ვერ შეამჩნია, რომ სისხლმა ზვიგენი მიიზიდა. ეს შემთხვევა ტრაგიკულად დასრულდა. თუმცა ყველა უძველესი დაზიანება ასეთ შედეგს არ იძლეოდა. ზოგ შემთხვევაში ადრეული ადამიანები მძიმე ტრავმას გადაურჩნენ, რასაც ადასტურებს მსოფლიოში უძველესი ცნობილი ამპუტაცია, რომელიც დაახლოებით 31,000 წლით თარიღდება. დიდი ხნის განმავლობაში ითვლებოდა, რომ ყველაზე ადრეული ამპუტაცია 7,000 წლის წინ იყო შესრულებული და ევროპაში მცხოვრებ ნეოლითის ეპოქის მიწათმოქმედს ეხებოდა. ეს შეხედულება 2020 წელს შეიცვალა, როდესაც მეცნიერებმა ბორნეოზე, ლიანგ-კიბოს მღვიმეში გაცილებით ძველი შემთხვევა აღმოაჩინეს. ახალგაზრდას დასრულ ინდივიდს მარცხენა ფეხი და ტერფი აკლდა. თავდაპირველად მიიჩნეოდა, რომ ეს ფატალური უბედური შემთხვევის შედეგი იყო. თუმცა, უფრო დეტალურმა ანალიზმა გამოავლინა სუფთა, შეხორცებული და განზრახ შესრულებული ჭრილი. დარჩენილი ფეხის ძვლები გამხდარი და ბავშვური ზომის იყო, რაც მიუთითებს, რომ ამპუტაცია ბავშვობაში ჩატარდა. ტკივილ გამაყუჩებლების არარსებობის პირობებში პროცედურა სავარაუდოდ ბასრიქვის იარავით შესრულდა. გასაოცარია, მაგრამ უძველესმა ქირურგმა მოახერხა ძირითადი არტერიების, ვენების, ნერვებისა და ინფექციის თავიდან აცილება. ეს კი შთამბეჭდავი მიღწევაა დღევანდელი სტანდარტებითაც, რადგან თანამედროვე ამპუტაციების შემდეგ ინფექციის მაჩვენებელი 40%-მდე აღწევს. ინდივიდმა ზრდასრულ ასაკს მიაღწია და 30 წლის ასაკში გარდაიცვალა სრულიად სხვა მიზეზით. ამპუტაციის საჭიროება სავარაუდოდ მღვიმის ირგვლივ არსებული მკაცრი მთიანი რელიეფიდან გამომდინარეობდა, სადაც მძიმე დაცემას ან ქვით დაზიანებას შესაძლოა ფეხი მთლიანად დაეზიანებინა. ამის შემდეგ თითქმის 10 წლის განმავლობაში ერთი კიდურით გადარჩენა სხვა ადამიანების მნიშვნელოვანი ზრუნვის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა. კიულზე საუბრისას უნდა ითქვას, რომ წარსულში ცხოვრება ხშირად გაცილებით უფრო სასტიკი იყო ტექნოლოგიის შეზღუდული განვითარების გამო. ამ რეალობას იშვიათად რა მაგალითი აჩვენებს ისე მკაფიოდ, როგორც უთერ მორის გოგონა, რომელსაც ხშირად უბრალოდ მურა ეწოდება. მურა იყო რკინის ხანის ადამიანი, რომელიც ბუნებრივად შემორჩა ტორფიან ჭაობში, ორგანული ნარჩენებით მდიდარ ტენიან გარემოში. იგი 2000 წელს აღმოაჩინეს და თავდაპირველად თანამედროვე დაკარგულ პიროვნებად მიიჩნიეს.
მოგვიანებით ჩატარებულმა კვლევებმა აჩვენა, რომ სინამდვილეში ის 1000 წელზე მეტი ხნის წინ ცხოვრობდა, რკინის ხანის გერმანიაში. მიუხედავად იმისა, რომ მურამ მხოლოდ დაახლოებით 18 წლის იყო, მან უკიდურესი ტანჯვა გამოიარა. მისი ჩონჩხი ფართომასშტაბიან დაზიანებებს ავლენს, რაც მძიმე ფიზიკური შრომით სავსე ცხოვრებაზე მიუთითებს. სავარაუდოდ, ჭაობიან ადგილებში მძიმე თვირთის თრევით. თავის ქალის ორი მძიმე, უკვე შეხორცებული მოტეხილობა, რაც წარსულში გადატანილ ტვინის ტრავმაზე მიანიშნებს. ეს შესაძლოა ძალადობრივ დაპირისპირებებს უკავშირდებოდეს და ქრონიკული თავის ტკივილები ან ნევროლოგიური პრობლემები გამოიწვია. თუმცა ეს ყველაფერი საკმარისი არ აღმოჩნდა. მას ასევე ჰქონდა კეთილთვისებიანი სიმსივნე თავის ქალის ძირში, რაც კიდევ უფრო ამძაფრებდა თავის ტკივილებს და იწვევდა ხერხემლის გამრუდებას, ქრონიკულ ზურგის ტკივილსა და ფეხების ანთებას. იმდენად მძიმეს, რომ ძვლების სტრუქტურაც კი შეცვლილი ჰქონდა. გარემო პირობებმა კიდევ უფრო დაამძიმა მისი მდგომარეობა. ბავშვობაში გადატანილი არასრულფასოვანი კვებისა და მკაცრი ზამთრების დროს ხშირი ავადმყოფობის ნიშნები მის ჩონჩხში მკაფიოდ არის შემონახული. მიუხედავად ამისა, ის ცხოვრობდა ეპოქაში, როდესაც სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა დაახლოებით 26 წელი იყო, რის გამოც 20 წლამდე გარდაცვალება განსაკუთრებით ტრაგიკულია. მისი სიკვდილის ზუსტი მიზეზი უცნობია. მკვლელობის აშკარა მტკიცებულება არ არსებობს, ამჟამად ფატალური უბედური შემთხვევა განიხილება, როგორც ყველაზე სავარაუდო მიზეზი. მხოლოდ ამ მაგალითითაც კი ნათელი ხდება, რომ ცხოვრება ყოველთვის უკიდურესად ძიმე და სასტიკი იყო, ეს რეალობა იზიარებს ამჟამად ყველაზე ადრეულ ცნობილი ჭირის სხვეპლებს. დაახლოებით 5000 წლის წინ ცხოვრები მონადირე დღევანდელი ლატვიის ტერიტორიიდან. ის დაახლოებით 20 წლის ასაკში გარდაიცვალა. სავარაუდოდ მას შემდეგ, რაც მღრღნელმა უკბინა, რომელიც Yersinia pestis ატარებდა. იმავე ბაქტერიას, რომელმაც მოგვიანებით გამოიწვია იუსტინიანეს ჭირი და შავი ჭირი. ერთი შეხედვით უმნიშვნელო ნაგბენმა მისი ბედი გადაწყვიტა და სრულიად გაუცნობიერებლად დასაბამი მისცა დაავადებას, რომელმაც შემდგომში 100 მილიონზე მეტი ადამიანი იმსხვერპლა. ჭირი, როგორც წესი, სამი ფორმით ვლინდება: ბუბონური, სეპტიცემიური და პნევმონიური. მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად რომელი ფორმა გახდა მისი სიკვდილის მიზეზი უცნობია, აშკარაა, რომ დაავადება ფატალური აღმოჩნდა. ამ საშინელ ირონიაში ის გახდა პაციენტი ნულოვანი, ბევრად ადრე, ვიდრე ადამიანებს საერთოდ შეეძლოთ გაეგოთ, რა ხდებოდა. ბუნება და თავად კაცობრიობაც წარსულში ხშირად ბევრად უფრო დაუნდობელი იყო, განსაკუთრებით ნეოლითის ეპოქაში. არქეოლოგია გვიჩვენებს უთვალავ ჩონჩხს, რომლებზეც კანიბალიზმის კვალია აღბეჭდილი. ასევე დანაწევრების, თავის მოკვეთის, დაცვის, დაჭრის, ცემისა და ისრის ჭრილობების მტკიცებულებებს. ზოგჯერ ეს ყველაფერი ერთსა და იმავე ინდივიდზეა აღმოჩენილი. ძალადობა მხოლოდ პიროვნული არ იყო, არამედ კოლექტიურიც. მთელ სოფლიოში იდენტიფიცირებულია 1000-ზე მეტი მასობრივი მკვლელობის ადგილი, რაც უძველესი ადამიანების ორგანიზებული ძალადობის, სისასტიკისა და შემოქმედების მასშტაბს წარმოაჩენს. მიუხედავად იმისა, რომ სისასტიკე დღესაც არსებობს, ბევრ ასპექტში იგი გაცილებით უფრო შეზღუდული და ნაკლებად უკიდურესია, ვიდრე ოდესღაც იყო.